სპექტაკლები ღია ცისქვეშ აღლუმები და სხვადასხვა ტიპის შოუ პროგრამები ჰიტბათუმის ფარგლებში ქუჩის თეატრის დღეები დაიწყო. ახალი კვირეულის პარკი ლედ დრამერებმა გახსნეს მათ სტარტი ბულვარის მთავარ შესასვლელთან აიღეს. კოსტიუმირებული მსროლობა კი ერთ საათს გაგრძელდა ბათუმისა და სტუმრების განწყობაზე. დღეს უკვე ბოლივუდის მსახიობები იზრუნებენ. Normalement, la musique à laquelle je suis festival est არა ჩვეულებრივ ხალხი, აი ხა ნუ მაყურებელი მსმენელი ყველაფერი, იმიტომ რომ თავიდანვე აიტაცეს, ძალიან კარგია ყოველი საღამო არის საუკეთესოთი, რაც კი შეიძლება დაგეგმილიყო ერთი კვირის განმავლობაში.